ჩვენ ისეთ ქვეყანას ავაშენებთ, სადაც აღარავის დასჭირდება ლუკმაპურის საშოვნელად სამშობლოდან გადახვეწა. ის მიხედვით უნდა მოვახერხოთ ჩვენ და დავასაქმოთ ყველა საქართველოს მოქალაქე. პირველ რიგში ამას ყველაფერს ძალიან სწრაფად გავაკეთებთ. ძალიან სწრაფად შევქმნით პირობებს, რომ რეალურად იყოს საინტერესო საქართველოს საინვესტიციო გარემო. რეალურად უამრავი მცირე და საშუალო საწარმო გაიხსნება საქართველოში. რეალობიდან უნდა გამოვიდეთ და არა ეიფორიულად ვიძახოთ, რომ ჩვენ მუშევრობას აღმოვფხვრით, ჩვენ ყველას დავასაქმებთ, რომ ჩვენ დავაბრუნებთ ჩვენს ემიგრანტებს, მუდმივად ვამბობთ. ეს არ არის მარტივი პროცესი. ჩვენ შეგვიძლია და უკვე აქტიურად ვმუშაობთ რამდენიმე თვეა ევროპის განვითარებულ სახელმწიფოებთან, როგორც სახელმწიფომ და ვაფორმებთ კონტრაქტებს და მივდივართ ამაზე, რომ შევავსოთ ის დეფიციტი, რაც ევროპელებს აქვთ. ევროპელებს აქვთ სამუშაო ადგილები, აკლიათ სამუშაო ძალა. ჩვენ არა გვაქვს სამუშაო ადგილები, ეს არის ჩვენი ძირითადი პრობლემა.